პრობლემა არის უფროს თაობაში. ახალგაზრდობაში არ არის პრობლემა. აბსოლუტურად გეთანხმებით. უფროსმა თაობა უნდა მიცეს მაგალითი ჭეშმარიტი ქრისტიანობა, სიყვარული. და როდესაც ადამიანის მაგალითი არის შენთვის მისაღები, შენ იმის სწავლებასაც ღებულობ. მაგრამ როდესაც მისი მაგალითი არ არის დამაკმაყოფილებელი, შენ იმის სწავლებას არ ღებულობ. აი, პატრიარქი რო გარდაიცვალა, დიდი თუ პატარა, როდესაც ინტერვიუები იყო პატრიარქის გარდაცვალების შემდეგ, იძახოდა, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ისე ცხოვრება, როგორც პატრიარქი გვარიგებდა და გვასწავლიდა. ანუ პირდაპირ, ესე იგი, მოთხოვნილება იყო ერში, რომ ჩვენ აი მისი მემკვიდრეები უნდა ვიყოთ. ანუ ფაქტიურად ერმა ეს აღია. ფაქტიურად პატრიარქმა ეს შეძლო. ერს ეს ასე ვთქვათ, გადასცა ეს. ეხლა ჩვენი ვალია რასაკვირველი ამის გაგრძელება.